ვსწავლობ მეორე საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანი ცეკვა, ხატვა და თამაში. უკვე ერთი წელია დადივარ ცეკვაზე. ნახოს პირველი დღეები ცეკვაზე მივედი. მე არ ნერვიულობდი, მაგრამ უფრო კარგად ვარტყმევდი თავს. და ცეკვა მიყვარდა. საერთოდ არ მიყვარს გაცდანები. არც ცეკვის და არც სკოლის. მაგრამ როცა ცუდად ვარ ვაცდები. Ranu rotam kavitsu da maşin hana hamtkiyo da tavi mutseli han kbili. Ona za tsudi aris kbilis tkbili. Çantan kbili rotam ovda peri ar mosula. Tamere ro gatenda na khera me khwan mumtana pimkhya metki da malishis kosh da vta kbili da mere vidzi amavida da vidzias gadavaktabine sakhuraos. İse mi zalyan mi kor saçuk rebi. Çam yosa bir saçuk kariyariz, magali tad satamış rebi. Tanış zalyan mi kor da esas çam yi çoğ rebi. Çam yosa var eli tamış yali sek tanu ba. Da min daru gama vida ekim. Me gama val upro nemse şov gete ben. İçin tanıda nemse biz gete ba. Çam tocu nemse u gete bdi nemse. Tanı bevri tocu nemse makla magan tu gete bdi nemse. Bita çam yi pasiyenta bi yomen. Და ჩემთან საწუკეთებდი. ჩემი თოჯინები არიან ცუდი პაციენტები, ფულს არ მიხდიან. ჩემს ყველა თოჯინას ქვია ნიცა. ყველაზე ჭკვიანია და დამჯერია. ეხლა ყავს მე 10 თოჯინა. მოდი ახლა ისევ ცეკვაზე დავპროვნეთ. ჯერ კონცერტზე არ ქონია, მაგრამ მალე გვექნება. ცოტა ნერვიულობ წინასთან, მაგრამ სანერვიულო არაფერი არა. ჩემი საყვარელი ცეკვა უფრო მე მიყვარს ვენსდეი. ცეკვა. Ben böyle minden kodas çemi konserti. Konserde mine çemi ödes çemi bebiye de babuğa, çemi deyda sülep de çemi deyda. Dedi de mami da, ori mami da mı kapsı. Da ori bebi. Sasın çorup tüme bebiye, çemi dayıko, dediko da bizya. Çemi dayıko anı seksüldüz da kuyya elene. Elene yani çoda. Çünkü yani çoda çelkiya. Da ვარ სულ ბავშვები ვარ ყველაზე ძალიან და თამაში ვარ ყველაზე ძალიან მეცადინეობაც ვარ ცოტა დინერებს მიშლის მაგრამ ისე ძალიან არ მიშლის ჩემ ასე თელენერო გაიზდება გამოვა პოლიციელი დედიკო არის ლამაზი თბილი საქმიანი ვარ ყველაზე ძალიან სათამაშოები ყველაზე ძალიან ვარ დათუნიები 24 საათიანი სამუშაო აქვს Nikolaş. Nikolaş upros tkhovrov, chota naklebi amushavos, chami dediko da meti halpasi daurichot. Es aris chami motkhova da me var kategoriuli. Me var lamazi, chkiani 30 selki var. Dedikos vekhvalebi sakmis da daketebashi, hada khal me chem dedikos 20 zinavs da dil da dilidan saxshi modis, hada khal chem daikos 20-shi am me meuneba da me uketeb putebrots. Da gemrielat mirtsums da chaisud uqeb. Chemi saqvari saqvelebia, shenqvari kartofili da olivie. Ekha minda miqots khaltses, imtorom gadavida me 4 klashi. Chemi skola zalyan miqots, imtorom მოსიყვარულეები არიან. ჩემი აფხანაგების და ჩემი მასწავლებელი მიყვარს. ყველაზე ძალიან და ხანდახან წერილებს უწერ. ამ ბოლო დროს ჩემ მასწავლებელს უმსავნის სასიყვარულო წერილებს. წერილებში ასაწერ ეს ჩემი და ჩემი მასწავლებლის საიდუმლოა. არავის საქმე არ არის და სხვათაშორის ათ თქვენი. ჩემ კლასში ყველაზე ცელკი არის ემილი. ყველაზე ხიარული არის ლულუ. ყველაზე ჭკვიანი არის მია. მია არის ჩემი საუკეთესო მეგობარი. მეგობრობა არის ხიარულობა, თამაში. და ყველანი ერთად ჭამთ, სვამთ და თამაშობთ. ყველანი ერთად. მე ახლა მყავს 20 მეგობარი. მინდა მყავდეს კიდე რამე მატოს, მინდა 10. ჩემს კლასში ყველაზე მშვიდია ლიზა. მე ვარ ყველაზე ლამაზი, ჭკვიანი, ცოტა ცელკი და დედა ცოტათი ვაპრას. მაგრამ სამგეოდ ყველაზე ძალიან მიყვარს. ჩემი საყვარელი საგანი არის ქართული და მათემატიკა. უფრო ქართული. საყვარელი მასწავლებელი არის ნარგის ბერიძე. და ყველაზე ძალიან მიყვარს. იმიტომ რომ კეთილია, საუკეთესოა, თბილია. ხოლმე მინდა გამოვიდე მასწავლებელი. ბავშვობაში უფრო მინდა გამოვსულიყავი ექთანი. ასევე ძალიან მიყვარს ხატვა. მე ვიცი ზის ხატვა, გოგონას ხატვა, ჩემი დის ხატვა. უფრო ხშირად ხატავ სახებავებით. ახლა მაქვს 10 ნახატი და ჩემ ნახატებსაც ვინახავ. იმიტომ რომ მიყვარს ძალიან შენახვა. შენახვა მიყვარს ყველაზე ძალიან და გაკეთება. ხატვა მიყვარს ყველაზე ძალიან და
შენახვა მიყვარდა, ხანდახან კედელზე ვკიდებ. Კედელზე ჩამოვკიდებ ხანდახან. ჩემი საყვარელი ფერია წითელი. არ მიყვარს შავი ფერი. ჩემ თავი ადამიანს ხატავს, მაგრამ თავს რომ მივალ უნდა დავხატო. მაგრამ ახლა საღებავები არა მაქვს და დავხატავ ფლომასტერებით. ჩემი ადათ მეუკნები ძალიან ლამაზი დედოფალი. ჩემ შილეს დავარქვა ევილის ნუნუს და დემეტეს. ძალიან მიყვარს კითხვა და ჩემი საყვარელი წიგნი არის თობლის პაპა. ასევე მიყვარს მუთმებს ყურება. ჩემი საყვარელი მუთმენი არის ერთზე და ანა. ზღაპრის გმირები და მე ვგავარ ფიფქიას. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, მე ვიქნებოდი პრინცესა. მაგრამ ახლაც ვარ პრინცესა. სამოგზაუროდ მინდა წავიდე ბაკურიანში და თურქეთში. წინა მონაწილემ და მიტოვა შეკითხვა. ვის თანთან გავქნებოდი კოსმოსში. მე კოსმოსში გავქნებოდი ჩემ დედასთან ერთად. რომელსაც ქვია ეკა ჭითავა. შემდეგ მონაწილეს ვიტოვებ ასაც შეკითხვას. რა არის ბედნიერება? ბედნიერება არის ჩემ მეგობრებთან ყოფნა. და კიდე დედგორო ძალიან მიყვარს. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.